51 წლიანი პარტნიორობის შემდეგ გერმანიის ქალაქი ზაარბრიუკენი საქართველოს დედაქალაქ თბილისთან ყველანაირი ოფიციალური კავშირის გაწყვეტას გეგმავს. ინფორმაციას გერმანული გამოცემა ზაარბრიუკერ ცაიტუნგი ავრცელებს. გამოცემის ცნობით, ქალაქის მერის უვე კონრატის ოფისის მიერ შეთავაზებული რეზოლუციის წინადადებას ზაარბრიუკენის საქალაქო საბჭოზე გაიტანენ. მერი დაძმობილებულ ქალაქ თბილისთან ყველა კონტაქტის შემდგომ შეტყობინებამდე შეჩერების რეკომენდაციას იძლევა. გამოცემა წერს, რომ ამ რადიკალურ ნაბიჯს მყარი მიზეზები აქვს, რომლებიც საქართველოში მიმდინარე პოლიტიკურ მოვლენებს უკავშირდება. მერიის შეფასებით, საქართველო ერთპარტიული პოლიციური სახელმწიფოსა და დიქტატურისკენ მიექანება, რაზეც პასუხისმგებლობას თბილისის მერს კახა კალაძესაც აკისრებენ. გამოცემა წერს, რომ ზაარბრიუკენის მერიის შეფასებით, საქართველოში ორგანიზაციები, რომლებიც საზღვარგარეთიდან ფინანსური მხარდაჭერით მუშაობენ, აგენტებად უნდა დარეგისტრირდნენ. ოპოზიციური პარტიები უნდა აიკრძალოს. დემონსტრაციებს სასტიკად ახშობენ. ოპოზიციის სულ უფრო მეტ წევრს აპატიმრებენ. მუდმივად მოქმედებს ახალი კანონები და რეგულაციები, რომლებიც ზღუდავს შეკრების, პრესისა და გამოხატვის თავისუფლებას. მიუხედავად იმისა, რომ თვეების წინ უბრალოდ დემონსტრაციაში მონაწილეობა თუნდაც ისეთი, რომელიც მოძრაობას აფერხებდა, პრობლემას არ წარმოადგენდა, გზაზე დგომის დანაშაული თანდათანობით მცირე დარღვევიდან თავისუფლების აღკვეთით დასჯადი, სისხლის სამართლის ქმედებად გადაიქცა. ქვეყანა ერთპარტიული სახელმწიფოს, პოლიციური სახელმწიფოსა და დიქტატურისკენ მიექანება. თბილისის მერი, სადაც საქართველოს მოსახლეობის დაახლოებით მესამედი ცხოვრობს, არამხოლოდ პარტია ქართული ოცნების წევრი, არამედ მისი გენერალური მდივანიც. ამგვარად კახა კალაძე მხარს უჭერს და იზიარებს პასუხისმგებლობას მოვლენების მთელ ამ განვითარებაზე. როგორც გერმანული გამოცემა წერს, ზაარბრიუკენის მერიის განმარტებით მათ გასულ წელს, როდესაც ქალაქთან პარტნიორობის 50 წლის იუბილეუმ დააღენიშნათ, გადაწყვეტეს დაგეგმილი ცერემონიის გაუქმება და ამის ნაცვლად მხოლოდ საქართველოს სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლებთან შეხვედრა. ეს კალაძის მოწვევის გაუქმების ტოლფასი იყო. ზაარბრიუკერ ცაიტუნგის თანახმად მას შემდეგ ოფიციალური კონტაქტი არ შემდგარა. მერს სურს საქალაქო საბჭომ დაადასტუროს, რომ ეს არის სწორი გზა თბილისის ამჟამინდელ ხელმძღვანელობასთან ურთიერთობისთვის. თავად ქალაქთან პარტნიორობა უნდა შენარჩუნდეს. ამავდროულად ორივე ქალაქის მოსახლეობას შორის ურთიერთობების ფინანსური მხარდაჭერა უნდა შენარჩუნდეს პარტნიორობის შეთანხმების სულისკვეთების შესაბამისად, მაგრამ ყველა ოფიციალური კონტაქტი უნდა შეჩერდეს. ქალაქ ზაარბრიუკენის მიერ თბილისთან ყველანაირი ოფიციალური კავშირის გაწყვეტასთან დაკავშირებით გერმანელ ხალხს კახა კალაძემ სამძიმრის წერილით მიმართა. როგორც კალაძე წერს, ეგრეთ წოდებული დიპ სტეითის მორჩილი გერმანული ბიუროკრატიის გადაწყვეტილებების გამო ისტორიული მეგობრობაც კი პოლიტიკური სპეკულაციების საგანი ხდება. თბილისის მერი წერილში ამტკიცებს, რომ არაფორმალური ოლიგარქიული გავლენებით მოქმედი ხელმძღვანელი პირებისა და პოლიტიკოსების გამო გერმანია პრაქტიკულად ჭაობშია ჩაფლული და უდიდესი გამოწვევების წინაშე დგას. თუმცა კალაძის თქმით, გერმანელი ბიუროკრატები საქართველოში არსებული პოლიტიკური ვითარების შესაფასებლად იცლიან და გადამჭრელ ზომებს იღებენ. წერილის გამოქვეყნებამდე კახა კალაძემ თემაზე მოკლე კომენტარი მედიასთანაც გააკეთა. მათი უფლებაა, როგორც უნდა ისე კომუნიკაცია ჰქონდა თქვენთან, როგორც თბილისის მერთან, სანამ ამ გადაწყვეტილებას მე 2017 წლიდან ქალაქის მერი ვარ, არანაირი კომუნიკაცია არ ყოფილა. ერთხელ იყო, მე მგონი, ჩამოსული დელეგაცია თბილისობას. ამ დროისთვის თბილის 15-ზე მეტი დაძმობილებული ქალაქი ყავს, თუმცა მათ შორის პირველი სწორედ ზაარბრიუკენი იყო. 1975 წელს გაფორმებული ეს პარტნიორობა თავისი არსით ისტორიული და უნიკალური აღმოჩნდა. ეს იყო პირველი შემთხვევა, როდესაც მეგობრობის ოფიციალური ხელშეკრულება დასავლეთ გერმანიისა და საბჭოთა კავშირის ქალაქებს შორის დაიდო. გერმანიის საელჩოს ცნობით, საქართველოს მიერ დამოუკიდებლობის ხელახლა მოპოვებიდან 2024 წლამდე ორმხრივი დელეგაციები რეგულარულად სტუმრობდნენ ერთმანეთს, აქტიურად თანამშრომლობდნენ ხელოვანები, მუნიციპალიტეტებსა და სამოქალაქო ორგანიზაციებს შორის კი გამოცდილების ინტენსიური გაცვლა მიმდინარეობდა.